Sefti aukcion, ma kide vertxel da aqena dghis tsrikshi bazris gaxsnis sakitxe elektroenergetikule birzhis gaxsnis valdebuleba romelis qveqanam Evropis energetikul gaertsianebashi gaqevrenebit. Aigo jer kide 2019 tsilis bolomde unda shesrulebuliqo, tuntsa birzhis gaxsna ukve 6 jer gadavada. Gadavadebis ert-ert mizezat regionshi arsebuli gamotsoebi dasakhalda bolo deadline-i 1 ivlisi tsizureba. Ramdenad mzad aris qveqanam dghes birzhis gaxsnistvis moixsna tu ara is riskebi rats saputlot edo misi gaxsnis gadavadebas. Elni Gogberashvili mushaobs temaze da ekhla is guert deba pirdapir etershi. Elene ras amboben dargi specialistebi da ra riskebi sheidzleba akhdes dghes birzhis gaxsnas. Anuka, is rom geopoliticuri riskebi rats birzhis gaxsnis gadavadebis mizezat dasakhelda isev narchundeba, kerzo sektori dghes gatsilebit ghiat saubrobs im problemebze rats birzhis gaxsnam shesadzua gamoitsios. Razustebit tkma rom pirvel ivlis birzha gaixsneba rtulia, tumtsa sakartvelos biznes asotsiatsiis aghmasrulebeli direktoris azrit tu birzha gaixsneba mas formaluri khasiati ekneba, amitom tvlis rom jobs gadaidos. Levan Vepkhvadzis ganmartebit birzhis arsebuli modelis pirobebshi faktobrivat sheuzle Belia bazarze, samartliani pasis dadgina, amitom tvlis rom es saqitli kargad gasaanalizebelia, rata birzhis gaxsnam bazarze iseti rqebebi ar gamoitsios, romelits mtels ekonomikas problemebs sheukhnis. Bazris gaxsnis tavari problema ukavshirdeba imas, ro am akhal modelshi qvela elektroenergia iqideba zviri elektroenergiis pasat. Tuki es zviri elektroenergia ikneba subsidirebuli elektroenergia, mashin bazarze samartliani pas ver miuvegebt. Tu ikneba importirebuli, mashin zalyan gazvirdeba. Amitom ჩვენი მიზანი ალბათ არის ის რომ კარგად დავინახოთ ის რისკები რომელსაც შეიძლება შექმნას გამომდინარე იმ რეალობიდან რომელშიც ვართ იმიტომ რომ X იმ ქვეყნებიდან სადაც ჩვენ ელექტროენერგია შემოგვაქვს მსგავსი მოდელი არ არსებობს და თუ არ არსებობს მაშინ იქ შემოტანას რა აზრი აქვს იმიტომ რომ თუ ძვირი ელექტროენერგია იქნება და იქნება ფოსადგურების ელექტროენერგია მაგალითად აზერბაიჯანიდან მაშინ ეს ელექტროენერგია ბაზარზე შევა ერთი და იგივე ფასით ყოველ საათში და მივიღებთ ძალიან ძვირს ყოველ საათობრივად ერთი და იგივე, sorry, ერთი და იგივე ენერგიას და მაშინ მოთხოვნით განსაზღვრული ფასი აღარ გვექნება. ამ ბაზრის მოდელის არის ორი რამე, რომ ყოველ საათში მოთხოვნა განსაზღვრავდეს ფასს და მეორე მთელი ელექტროენერგია იყიდებოდეს იმ საათში ყველაზე ძვირი ელექტროენერგიის ფასად. აი, ამ მოდელში ხო აი სერიოზულ პრობლემებს ქმნის სანდრის ნაწილში იმპორტი, ზაფხულში ნაწილში ხო ჰიდროები, რომელთაც ჩამკეტები ჰიდროები ხდებიან და ელექტროენერგიის ფასი პრაქტიკულად ნულისტო ფასია და ჩვენ ვეღარ ვიღებთ ისეთ მოდელს, რომელიც ა უზრუნველყოფს საინვესტიციო გარემოს სტაბილურს და ბ ვიცავთ მოხმარებელს კრიტიკულ მომენტებში. Riskebis gathvalistsinebit birzhis gaxsnas are mkhroba energetikosi Gia Arabidzets istvlis rom sakartvelo ar aris im situatsiashi rom birzhis gaxsnit chekhnu problemebs gaumklavdes. Kochili birzhis gaxsnas gaxsnis gadavadeba jobia. Kharmezebi birzhis gaxsna gatsilebit upro tsit shedegebs mogvidas vidre dauchvat gadavadeba. Europis ქვეყნებსაც ვერ შეძლეს ერთ და ორ დღეში ამ ბიზნეს გასახსნა. მართლაც საკმაოდ დიდი დრო დაჭირდა ამ ბიზნეს გასახსნას. ჩვენ კიდე ძალიან სპეციფიკური ქვეყანა ვართ ამ მიმართულები. ფაქტიურად სამეზობლოს გავხედოთ, ჩვენ რო ვიყოთ დაუშვათ, ეხლა ღმერთ არ შეადაროს უკრაინის დღევანდელი სიტუაცია, საქართველოს სიტუაციას, მე ენერგეტიკულად და ცნობილობაში რომ მათ აქვს საშუალება მოლდოვასაც და უკრაინასაც პირდაპირ დაუკავშირდნენ ევროკავშირს და მათის გაცილებული იოლია ელექტროენერგეტიკული პრობლემების მოგვარება ევროპის საშუალებებში ჩვენთვის. ჩვენ გვყავს მეზობელი რუსეთი, რომელთანაც გვაქვს ხაზი, საერთო ხაზი და შეიძლება პარალელში მუშაობა. აზერბაიჯანი, რომელთანაც შეიძლება პარალელში მუშაობა, ორივესთან ერთად პარალელში ვერ მუშაობ, სასოფლოდან ვერ მუშაობ პარალელში, თურქეთთან ვერ მუშაობ და ასე შემდეგ. ამის სიმძიმე მინდა რომ ქურამე პრობლემები შეიქმნებოდა. ენერგო ბიზნეს გახსნის შემდგომ შემდა ხალხს ირგვლივ მეგობრები რომელიც სამში ამოგიფრიან ამ პრობლემას ჩვენთან არ არის ეს სიტუაცია. Europis energetikuli gaertianebis survilia rom sakartveloshi elektroenergetikuli birzha rat sheizleba strafat gaixsnas gaertianeba bazris gaxsnis 6 jer gadavadebas uarqobit tendentsiat afasebs tumtsa khedavs rom bazris gaxsnis modeli shesatsvrelia chota khnis tsin BMG-sdan interviewshi sakartveloshi energy community-s tsarmomadgelobis khelmzghanelma Salome Janelidzem ganatskhada rom gaertianebas miachnia rom bazris gaxsnis arsebuli modelis kontseptsia unda gadaixedos ratsiadadebats uke shestavazes sakartvelos mtavrobas.
energeticul care tine bisam din urat când ai surub dar om răcit le pas rapat ca ex nas bazari, țin aseve miguacni arom is bazris modelis concepția romel stres arsebops, savara auto dar is cade sahedi. Cam om din arikitan om rat când cu epușcer cade ido bazris caxna, savara auto tavat concepția și șeit le pai osragat sa isiti cam ot virat helsușris bazris caxna. Pe țin iti ne da de pas dar tauro bis mimert sa ministros mimert igorom, homar ciobia რომ ყველანი ერთად დავსკვდეთ, გავაანალიზოთ რა ტიპის პრობლემები შეიძლება მოდიოდეს კონცეფციასთან და ხომ არ გადავახალისოთ ის იმისთვის რომ ვიყოთ უფრო ისეთი დოკუმენტი რომელიც უზრუნველყოფს რომ მართლაც ნამდვილად გაიხსნას ბაზარი უკვე 2024 წლის 1 ივლისს. Პირველი ივლისი ბირჟის გახსნის ბოლობადაა, თუმცა რა გადაწყვეტილებას მიიღებს მთავრობა ჯერ უცნობია. კონცეფციის ნაწილში რაც შესაძლოა შეიცვალოს ისაა, რომ ბირჟაზე ვაჭრობა ნებაყოფლობითი გახდეს, თუმცა ესეც გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული. ვრცლად ამ თემაზე შეფასებებს მაყურებელი საქმის კურსის საღამოს შემაჯამებელ გამოშვებაში ნახავს ანუკა. Mădloba Elne Gogberesus, chartistul energetic este mas BMG de visetășit, restul mesajul de odzdat, sudze, ganahleba din energie, pisganutarobis, asociații, zahmastrul, bel director, tanac, gaușul, tamis, ganac, movisment, promet, ce pasează.